Gabrazebuli xalxis risxas sazghari ara aqs da chven akupe gabrazebuli tsamovedit imetoro kalbatoni ministris moadgiles televiziit husminet da chven realurat vchebit ukhelpasoebi da umushevrebi gvainteresebda romeli adamiani ktovebda amdgomareobashi da chveni chamosulis azri es aris unda ichxoro kazretshi rom mixdero or sazarmos romlis bazazedats daba aris ashenebuli tovebi umushevars ik verapers vegar gaaketebda meri amat tbili ადგილები და ამათი გრანტები და ამათი ხელფასები ჩვენ ვერ გვიშველის, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ბანკთან ვართ ანგარიშვალდებულები. ერთი თვეც რომ დავრჩეთ უხელფასოდ, არანაირად არ შეიძლება. დაიხიონ უკან. ძალიან ვთხოვთ, თორე წეღანაც გითხარით, განრისხებული ხალხის რისხვა საზღვარი არ აქვს. დაიხიონ უკან. გამუშაო, ჩვენ ყოველთვე ნორმალურად ყოველ დათქმულ რიცხვში ვიღებთ ხელფას. შეიძლება ბევრია თუ ცოტა ეგ სხვა საქმეა, მაგრამ ჩვენ იმ ხელფასით ვსულდგმულობთ და სხვა არავინ არ გვეხმარება. არც ირინა ღამბაშიძე, არც მისი გრანტი და არც მისი გერმანელი პატრონები. ძალიან გთხოვთ ყველამ დაგვანებოს თავი. გერმანელებო დაგვანებოთ თავი.